ესე იგი მორიგი თემა არის აცრებთან დაკავშირებით, ვისაც აინტერესებს ვარ თუ არა აცრილი. Მე გეტყვით, რომ მე ვარ აბსოლუტურად აცრების საწინააღმდეგო, იმიტომ რომ ეს არ შედის ქრისტიანულ აზროვნებაში. Მე თავად არ ვარ აცრილი, გარდა იმ გეგმიური აცრებისა, რომელიც ბავშვობაში ჩაგვიტარდა და შემდეგ ვითომ მოზარდობაშიც გაიმეორეს, რომ უნდა აცრილიყავო, თითქოს და 10 წლის მერე ტეტანოსი აცრა არ არის, აღარ არის ძალაში და ისევ აცრები და არის საჭირო ტეტანოსზე რო იცოდეთ, სხვათაშორის ამ აცრებთან დაკავშირებითაც მინდა ვთქვა ერთი ორი სიტყვა. თუ რას ნიშნავს ეს გეგმიური აცრები ბავშვებზე და კიდევ იმ აცრებზე, რომელიც არის კოვიდის აცრები. ეხლა რაც შეეხება ამ აცრებთან დაკავშირებით, როდესაც ბავშვები მოსანათლი, ალბათ მოსანათლი, მონათლა არის ერთგვარი მაგათი ეგ აცრები. როდესაც ბავშვები ასაცრელი გამიხდნენ და ექიმი გვაძალებდა იმას, რომ უნდა აცრილიყვნენ ბავშვი, ჩემ პირველი ბიჭი გერმანიაში, ნუ მოკლედ ჯერჯერობით აცრები არის ნებაყოფლობითი და ამ ნებაყოფლობით აცრებზე არჩევანი გაკან გააკეთება აცრას ან არა, მაგრამ იქ იმ ხელას ეწოლა მიმდინარეობს ბავშვების მშობლებზე, რომ აი თუ არ აცრით, ეს მოუვა, ის მოუვა, ათასგვარი რაღაცა, საშინელება, ამით, იმით, თქვენ ბავშვებს დაემართება, ის დაემართება. ნუ მშობელი ეხა ვინც არ არის გარკვეული და ვისაც ეზარება და კიდია ბავშვის მომავალი, ადგება და აცრის და იტყვის, რომ ეს ჩემი არჩევანი არ იყო, ეს გააკეთა ექიმა, ეს გვევალებოდა და უნდა გაგვიკეთებინა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ არ შეცდეთ. ეს არ არის, ამიტომ არის ნებაყოფლობითი, რომ სწორედ იმ არჩევანის წინაშე დგება ადამიანი, რომელზეც არის ნათქვამი ბოლო ჟამის დროს დაგაყენებენ პურისა და ჯვრის არჩევანის წინაშეო, ხო? ანუ ან გაყვები ქრისტეს გზას, ან კიდე თუ არ აიცრები, შენ ვერ ივლის სკოლაში, მერე არ გიქნება განათლება, შენს ბავშვს არ იქნება განათლება, მერე საზოგადოებაში ვერ დაიმკვიდრება ადგილს და იძულებული ხარ, რომ შენ, შენი ბავშვი, იმიტომ რომ გონია, რომ ეს იოლი და ადვილი გამოსავალია იმისა, რომ აცრა, ყველა იცრება და რაღაც ჩემი შვილი არ უნდა არაიცრას, ხო? ირჩევ გადაწყვეტილებას, ანუ აკეთებ გადაწყვეტილებას და ირჩევ აკეთებ არჩევას და უბრალოდ ამ მანქანაში, საკეპ მანქანაში აგდებ შენს ბავშვს შენი ნებით. ეხა რასთან არის დაკავშირებული, მე რატო გამოვიჯიე და რა იყო ეს აცრები საერთოდ, როდის დაიწყო ჯერ კიდევ, ეს იყო 2017 წელს, რომ დავიწყე მე ამაზე გამოძიება, თუ რას ნიშნავს ეს აცრები, საყოველთაო აცრები, სანამ კორონა საერთოდ გაშღირდებოდა. გამოვიჯიე, რომ თურმე არსებობს ესეთი აცრების ნიადაგზე წარმოშობილი სხვადასხვა დაავადებები, რომელზეც ექიმები უბრალოდ არც აკავშირებენ აცრასთან და რომც დააკავშირო და უთხრა, რომ აი აცრის მერე ბავშვს დაემართა ესე და ესეთი რაღაც, უამრავი ბავშვი გარდაიცვალა აცრის მერე, ექიმი გეუბნება, რომ არა, ეს ისულელია, ეს აცრასთან საერთოდ არაფერ კავშირში არ არის და ქტოვებენ განსაცდელის წინაშე მშობელს, იმიტომ რომ ვერსად ვერ პოულობ პასუხს რა, რომ როგორ ბავშვი ავცერი, კარგად იყო მანამდე, ყველაფერი კარგად ქონდა და უცბად გარდაიცვალა ბავშვი. ჩვენს მეზობლად მოხდა ესეთი შემთხვევა გერმანიაში. სწორედ ამ ქალბატონმა მირჩია მე მომცა ერთი წიგნი, რომელზეც წერია აცრების დადებითი და უარყოფითი მხარეები. ესე იგი, გამოირკვა, რომ თავიდან სულ თავიდან, როდესაც დაიწყო ამ აცრებზე მუშაობა და ამ აცრების პრეპარატს იგონებდნენ, ჩაატარეს საცდელი გამოცდები აფრიკაში, რის გამოც და რის ნიადაგზეც ძალიან უამრავი ბევრი ბავშვი დაიღუპა. მაგრამ ამას ყურადღება პრინციპში არც არავინ არ მიაქცია და არც გაჟღერდა, თუმცა
Tumca, este amali dai, hoci da, tu adre, cu deboda, hoveli a tridlan, mi-a te bauși, e hlau, cu hoveli, mi-o te bauși, cu deboda. Anu, dragă, să zicem, hoveli, mi-o te bauși, mi-o te bauși, mi-o mainz, cu deboda, în chatuale, sa matma, da, gada, cu desom, jobia, mi-o te bauși, dai, cu posul, idra, hoela. Nu, ca să gebiarom, gada, cu desom, jobiarom, ce în arceoani, gala, că tot, sicuril să da, ara, sicuril șoris, ho? Tumca mi-a mi-a ghitrat, am crezut că e camuțită, da, cu rebara, visarul, armoie, biamat, reptan, da, ca și rebit, ai crezut că e atris, da, cu rebari, si som roacțeri, tu ca dres, da, la curdet, odhmoț, da, atitli, sasak și ramogiva, odhmoț, da, atitli, sasak și ramogiva, a, normoz, atitli, sasak și. Am să arăvin ara cu ideea de a ubralot magisi capacitatea anu să șole bara, cu tom da cu ideea nekime. Bi amitom radgan erti ori samit li sa gama lupa și ara peri armogi, uita ese gi ucui gadaiten da ola peri kargat haris. Echla rad ce echepa magas rom tkuat am deni alergie bi mom raulda, am deni alat copa bi mom raulda, canis da ava de bebi, si suste, adamia nepsi de vitaminis nacle, bo vada se șemdec. Ez aris tu ara imat sreptan da ca și rebio buli, romelic chat arda, sur ragaz ozatic li se ormocic li scen, aravin ara cu deba, da aravis ar surs rom ez gamo igios. Ratom? Ratom, imitom rom ez atrebi uko da da punzând da sazogadoebashi da aravis aratsqobs rom ez atrebi ubralot agar arsebobdes imitom rom shechdoma iqo ez sazogadoebis vtkat kho kargi gavanebot magas tavi rodesats bosen khalak botsenshi italiashi imarteba ესეთი შეკრება ამ საზოგადოებებისა, რომლებიც განიხილავენ თემებს აცრებთან დაკავშირებით, ამ აცრებზე არავის არ უშვებენ არც მედიას, არც უცხო პირთ, მხოლოდ და მხოლოდ აქვთ უფლება დაესწრონ ის პირები, რომლებიც არიან გასაიდუმლოებულნი. Ახლა მე მიჩნდება კითხვა როგორც ჩვეულებრივ მოქალაქეს, თუ შეკაი კაცო, ჩვენთვის გინდა სიკეთე და ამაცებსაც სიკეთის გამო იგონებ, მაშინ მითხარი, რატომ არავის არ აქვს უფლება დაესწროს ამ ჩვეულებას, ამ მოლაპარაკებებს, თუ რა გადაწყდება ამაცებთან დაკავშირებით და რა ითქმება ამაცებთან დაკავშირებით, ხო? ამიტომ ჩემო მეგობრებო, ჩემი პირველი ბიჭი რომ ავწერი, მე პირდაპირ იმ დღესვე ვიგრძენი განსხვავება და ვთქვი რომ მე ჩემს შვილებს, ანუ ჩემს შვილს გეგმიური აცრით აღარ ავწრი. Და მინდა გითხრათ რომ რაღაც შემთხვევაში ამან გასჭრა, ჩემი ბიჭი აღარ ამიცრია მას მერე და მიუხედავად იმისა, რომ აცრები გერმანიაში და საქართველოშიც არ არის ჯერჯერობით ძალადობრივი და ნებაყოფლობითია, ადამიანს შეუძლია ჯერჯერობით ადამიანები თავის შვილები ამყოფოს აუცრელი, მაგრამ როდესაც ბავშვი მიდის სკოლაში, იქ უკვე სთხოვენ აცრის საბუთს, ხარ თუ არა აცრილი. Anu gamodis rom aris ara pirdapiri, magram iribi dazaleba adamianebze rom unda iqo atsrili shvit. Nu qovel shemtkhovashi su guian 6 tslis mains unda aitsra, imito ro skolashi tkhoven amas. Miukhedavat amisa megobrebo, chemi artserti shvili ar aris, anu kho, artserti shemdeg gachenili shvili ar aris atsrili, anu ori shvili romelis gavachine. Ჩემი პირველი შვილის მერე არ არის აცრილი და არც მედარდება ის მიიღებს თუ არა სკოლა მას, იმიტომ რომ მე ვხედავ მათ განვითარებას და როგორ განსხვავებულები არიან ისინი სხვა აცრილი ბავშვებისაგან. ამიტომ მეგობრებო, მე რაც წავიკითხი ამ აცრებთან დაკავშირებით, პრო და კონტრა, ანუ დადებითი და უარყოფითი თვისებები, ეს იყო ის, რომ ჩვენს გენში ეს თვითონ ეს პრეპარატები გამოყავთ, რამდენი ათობით ცხოველი იყო ჩამოთვლილი არ ვიცი, მაგრამ მახსოვს წავიკითხე მაიმუნები, ღორები, ძროხები და ასე შემდეგ და ამაც ხბოები, რა ვიცი, ფრინველებიც იყო მე მგონი ჩამოთვლილი და ამათი უჯრედებისგან გამოყავთ
is preparate bi ritac mere chuen kvtsrian megobrebo da gamodisno chuen pirdapiri mnishnelobit ჭეშმარიტი მოაზროვნე ადამიანისთვის გვაცხოველებენ, ანუ ცხოველად გვქმნიან. ეხლა ზოგი იტყვის, რომ რას შუაშია ეს, რას ისულელია. ნებისმიერი პატარა უჯრედი, რომელიც ცხოველური უჯრედი შევა შენს ორგანიზმში, უკვე ის ხარ შენ. ამიტომ მეგობრებო, მე გეტყვით რა. ქრისტე 2000 წლის წინ 2000 წლის წინ, ხო? 2000 წლის წინ არავის არ მოუწოდებდა აცრებისკენ და პირიქით. ყველას ეუბნებოდა რომ ირწმუნე, რწმენა გადაგარჩენს, რწმენა ერევა ყოველგვარ ბოროტებას და ასევე კეთროვანებასაც. და მე მინდა გითხრათ რომ კორონა აცრები, რომლებიც ჩატარდა ეხლა და სამწლიანი აცრა, რომელიც არის თვითონ ფარმაციის სფეროში დამკვიდრებული, რომ აცრაზე, როდესაც ახალ პრეპარატს იყენებენ და იგონებენ, სულ ცოტა 3 წელი მაინც უნდა იყოს გამოცდილი ეს პრეპარატი, რომ ის დაიშვას როგორც ასეთი კანონურად, კანონის მიხედვით და რომ ის იყოს აღიარებული როგორც უვნებელი წამალი. მინდა გითხრათ, რომ არც ეს არ იკმარეს და პირდაპირ ადამიანები, ალბათ ეგეც გამოცდა იყო იმაში, რომ არიან თუ არა ადამიანები გათვითცნობიერებული ამ საკითხებში, საერთოდ არსებობის საკითხებში, საზოგადო საკითხებში და პირდაპირ ადამიანებს მოუწოდეს ის, რომ აცრელიყვნენ. თუმცა მინდა გითხრათ, ნებისმიერ ადამიანს, რომელიც გაცნობიერებული იყო კანონებში და საზოგადოებრივ საკითხებში, ის ადგებოდა და იტყოდა: ეს პრეპარატი, რომელიც ჯერ არ გამოცდილა 3 წლის მანძილზე, არც ერთი ადამიანისთვის არ არის და არ უნდა იყოს ვალდებული. იმიტომ რომ არც ერთ კანონში არ წერია პრეპარატზე, რომელიც არ არის 3 წლით გამოცდილი, ადამიანებზე დაძალებით მიღება მოხდეს. გინდა აცრა და გინდა ნებისმიერი მედიკამენტი. ამიტომ მეგობრებო, ეს იყო გამოცდა იმაში, რომ მიხვდნენ, რომ კაცობრიობას ღრმად ძინავს. არავინ პროტესტი არ გამოთქვა და ვინც პროტესტი გამოთქვა, ისინი მხოლოდ რაღაცა 0,01%-ია და ამას ჩვენ ადვილად მოვერევით. ამიტომ მეგობრებო, აწი ჩვენ მესიჯი გავგზავნეთ ბოროტ სამყაროში, რომ ჩვენ გძინავს ღრმად, რაც გინდა ის გვიქენით. გინდა თავზე დაგვაფსით, გინდა თავზე დაგვაკუკეთ, ჩვენ ღრმად გვეძინება ბედნიერად ასეთ კბილად და ჩვენ ქართველები ვართ, რაც მაგრები ვართ, ქართველები ვართ, რომ ვიძახით, ძილშიც ღრმად გძინავს და ამ ძილშიც მაგრები ვართ, ხო? ესე ვუთხარით ჩვენ პირდაპირ სამყაროს. რამე თუ როდესაც ამერიკაში ეს ეს რა ქვია, პრეპარატი ვინც გამოიგონა, აცრების პრეპარატი, ის ორგანიზაცია აღიარეს როგორც ყველაზე დიდი მაგას რა ქვია, ვინც აცრუებს, ყველაზე თაღლითი საქართველოში, ჯერ კიდევ ეს ვერ გაგვიგია და კიდევ ისევ და ისევ აცრებს ეტანებიან ხალხი. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ღმერთისთვის ადამიანები, რომლებიც ცოცხლები არიან, მნიშვნელოვნები არიან, ვინც მკვდრები არიან, იმას ღმერთი ტოვებს თავის კუბოში. ანუ მკვდარ ადამიანებს ღმერთი ხელს არ აფარებს. ასე რომ, ნუ გეგონებათ, რომ ღმერთი თქვენ ხელს დაგაფარებთ, ღმერთს თქვენ სჭირდებით ცოცხლები. ვინც ცოცხლები არ ხართ და ყველაფერს ესე ფარმაციას, რომელსაც აქვს სიმბოლოდ გველის გამოსახულება, რომელი გველის გამოსახულება ჩვენ ყველა მართლმადიდებელმა ვიცით, რომ არის სატანური, მაინც მათ ვენდობით და ქრისტეს ესე უგულებელ ყოფთ და ვამბობთ, რომ უფ, კაი კაცო რა, ქრისტე როდის იყო 2000 წლის წინ, რა იცოდა მაგან ფარმაციის, აი ასე ჩემოკარგებო. ჩვენ მაინც მართლმადიდებლებს უწოდებთ ჩვენ თავებს, ხელს თავს ვუგდებთ შიერ ლომს ხახაში,
ჩვენი ნებით, რა თქმა უნდა, და მე ვაბრალებთ ღმერთს, რომ ღმერთი რატომ არ გვიყურებსო და ღმერთი რატომ არ გვწყალობსო. ვერაფერს ვერ შეგიწყალებს ღმერთი თუ შენ თავად არ გამოფხიზლდი და არ შეუერთდი ღმერთს. ასე რომ ნუ გგონია თავი მართლმადიდებელი, შენ თუ ხარ აცრილი. Ეხლა შენ შეიძლება გეგონოს, რომ ეს ისულებს ლაპარაკობ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში, თუ კი შენ მიაღწევ იმ მდგომარეობამდე, რომ გონება ოდნავ მაინც გაგინათლდეს, მიხვდები, რომ მე ეხლა ამ წუთში სრულ ჭეშმარიტებას ვლაპარაკობ. Radgan, იყვნენ კეთროვანი რა, როდესაც ქრისტეს დროს ხალხს ეშინოდა მათი შეხება, ქრისტე მათ ეხებოდა და არჩენდა მათ. Ასე რომ იყო რა და არა იყო რა კორონა, შენ კი არ უნდა შეერთებულიყავი ბოროტს, არამედ უნდა გაძლიერებულიყავი ქრისტეში და გეთქვა, როგორც მოვა, ისე წავა და თუ კი მე ჩემთან არ მოვა, ჩემს მეზობელთან როგორც მოვა, ისე მასთან წავა, როდესაც მე მას დაველაპარაკები, რადგან თუ კი ქრისტიანი ხარ, შენ უნდა შეგეძლოს სხვების განკურნება. Tu შენ სხვების განკურნება არ შეგიძლია, მით უმეტეს საკუთარი თავის, შენ შენს თავს, როდესაც უწოდებ ქრისტიანს, მაშინ შენ დიდ შეცდომაში ხარ. ქრისტიანი ადამიანი პირველ რიგში კურნავს თავის თავს, არა ფარმაციით და არა რაღაცა სხვა რაღაცა ნივთიერებებით, არამედ ბუნებით, მცენარეულობით, წმენით და ასე შემდეგ. და ადამიანი, რომელსაც სურს ქრისტიანობა, მაგრამ აბსოლუტურად დამოკიდებული არის ან ექიმებზე, ან წამლებზე, ან რაიმე სხვაზე, ღმერთმა ყველა კარგად გვამყოფოს, მაშინ ის ადამიანი ვერ გრძნობს, რომ ქრისტესგან შორს არის და უბრალოდ სურს, მისი სურვილია იყოს ქრისტიანი, ამიტომ უწოდებს თავს ქრისტიანად. Ასე რომ მეკითხარით ჩემი მოსაზრება აცრებთან დაკავშირებით, ეს აცრები იყო აბსოლუტური გაცხრილვა იმ ადამიანებისა, გამოცდები, რომელ ადამიანებმაც გამოცდები ჩააბარეს, მაპატიეთ არ გეწყინოთ აცრილებო, მაგრამ უნდა გითხრათ სრული სიმართლე, რომელი ადამიანიც აიცრა, ეს იმას ნიშნავდა, რომ როდესაც დაუდეს წინ ჯვარი ან პურიო, მათ აირჩიეს პური. Ასე რომ სხვას ვეღარაფერს ვერ გეტყვით უკეთეს ამასთან დაკავშირებით. თქვენ თუ გინდოდათ პურის არჩევა, თქვენი ნება იყო, ხოლო ვისაც უნდოდა ქრისტეს გზაზე სიარული, მან აირჩია, რა თქმა უნდა, თავისუფლად ცხოვრება, აუცრელობა და ყოველგვარი ასეთი გადაწყვეტილება, რომ არ გამხდარიყო დამოკიდებული რაღაც სისტემაზე ან ვიღაც სისტემაზე. Კიდევ რა შემიძლია გითხრათ აცრებთან დაკავშირებით? აცრები, რომლებიც არის საყოველთაო აცრები, კიდევ რჩევა იქნება ჩემგან. კომუნისტების დროს ჯერ კიდევ ექიმები ურჩევდნენ ხალხს, რომ 2 წლამდე ბავშვი არ აცრილიყო. თუ კი აუცილებელი იქნებოდა ბავშვის აცრა, აცრილიყო სულ ადრე 2 წლის ასაკში. თუ კი 2 წლის ასაკში ბავშვი აიცრებოდა, მას არ დააზიანებდა აცრა იმდენად, როგორც ახალშობილ ბავშვს, რომელიც არის ჯერ კიდევ ძუძუ სისტემაზე. და თქვენ იცით, ლაქტაციის დროს ბავშვს აქვს უმაღლესი იმუნიტეტი, რომელიც ის აყალიბებს 1 წლის განმავლობაში ბავშვის იმუნიტეტს, და როდესაც სხვა სისტემა ერევა, ამ იმუნიტეტს მთლიანად არღვევს. ასე რომ მეგობრებო, თუ კი თქვენ გაგიჩნდათ ბავშვი და გყავთ ძუძუზე და ანუ ძალიან ბუნებრივად ზრდით, ჩემი რჩევა და ეს ყველა ჭკვიანი ადამიანის რჩევა, ექიმის ასევე, თუმცა ექიმებს აღარა აქვთ უფლება, რომ ეს რჩევა მისცენ, იმიტომ რომ მათ ანთავისუფლებენ ხოლმე სამსახურებიდან. ასეთ რჩევას ვინც იძლევა, რომ 2 წლამდე ბავშვი არ აცრას? თუ კი თქვენ ყავთ ბავშვები ძუძუზე და მათ ზრდით ბუნებრივად, თქვენ შეგიძლიათ, სანამ თქვენ ძუძუს აწოვეთ ბავშვს, აცრებისგან თავი დაიზღვიოთ, ანუ არ აცრათ ბავშვი. და შემდეგ, როდესაც ბავშვი მოშორდება ძუძუს, თუ მაინც და მაინც შიში დიდია, შეგიძლიათ აცრათ. მაგრამ სასურველია, რომ ბავშვი საერთოდ არ აიცრას, იმიტომ რომ ჩვენ
ვაფერხებთ და ხელს ვუშლით სამყაროს განვითარებაში, რადგან მეგობრებო, როდესაც აცრების დროს აცრა იყო ასეთი, ნახე, აცრა ყველა ის დაავადება, რომელიც ბავშვს ან ადამიანს ესტუმრება, იყო ბუნებრივი გადარჩევა ადამიანების სიძლიერეში. ან გაუძლებდა ძლიერი ბავშვი, გენის ბავშვი ამ დაავადებას, ან ვერ. Anu gadarcheva mimdinareobda tavat samqarodan bunebrivat. Akhla rodesat chven kheli shevushalet am bunebriv gadarchevas da tken itsit rom sikvdili ar aris es didi tragedia, sikvdili aris ubralot gardatsvaleba, rashits chven samqaro tavis kanonzomerebas da tavis tsonasorobas inarchunebs. Ჩვენ ამ აცრებით ხელი შეუშალეთ ამ წონასწორობას. წონასწორობა მთლიანად დაირღვა და ამიტომაც მეგობრებო, ჩვენ მივიღეთ შედეგი. ეს არის აბსოლუტური შედეგი, რომელიც ჩვენიდანვე გამოედინა და ჩვენი უგუნურებიდან გამოედინა. ეს არის ჩვენი ღმერთის როლში თამაში. Ну, ჩვენ გავხდით ღმერთები და გადავწყვიტეთ, რომ ის რაც ღმერთს სურს, მას ხელი შეუშალოთ. Ანუ თუ ღმერთს სურს ბავშვს მიუგზავნოს დაავადება, რომელიც მის იმუნის სისტემას გააძლიერებს, ჩვენი შიშის გამო გვეგონა რომ ბავშვი მოკვდებოდა და გამოვიგონეთ რაღაცა პრეპარატები, რომლის გამოც ბავშვები მაინც კვდებიან, მაგრამ ეს მერე რა. Ხო, ეს მერე რა. Ხო, ანუ ეხლა რა ვიცი, გონიერი ადამიანი თვითონ მიხვდება, რაც ვილაპარაკე. Ჩემი დარიგება მას არ სჭირდება, ვინც უგონურია, ის მაინც ვერ მიხვდება, რას ვილაპარაკობ და რა ვილაპარაკე და ამიტომ რა თქმა უნდა მას თავისი საწინააღმდეგო აზრი ექნება და მინდა ესეთი ხალხი გავაფრთხილო. Ნება იბოძეთ და კომენტარებში დაწერეთ ადამიანური ენით და ნუ იქნება ირონიული ენით ან ლანძღვა გინებით, იმიტომ რომ ასეთ ადამიანებზე მე იძულებული ვარ გაგაფრთხილოთ, წევლა გაგზავნილი ჩემგან. Tu kitkven, chem zurgs ukan, an chven chems komentarebshi ironiulat an uzordelat ilaparakebt, mashin tken jojoxetis tsetskhshi daitsvebit. Tu ar gsurt jojoxetis tsetskhshi datsva, mashin tken shegizlia zalyan chveulebrivi adamianuri enit. Ratkma unda shegizlia satsinaude guazri datserot, magram ara damplurie enit, aramet adamianuri enit. Okay? Es iqo chemi tkvendami dges. Idea verti live-i. Da, ახლა გემშვიდობებით. Bye bye.